ჩაშირო ჩემს აი ჩემთან დოლარი რო ვეუგზნები რა ანუ ამის სქეულს დავუშვათ ხო ხო გესმის აი ცოტა არ მომწონდა გამარჯობა როგორ ხარ ნადიკო შენ რომ ხარ ჩავის მაგ ავის დეტალი ხსოლები როგორ აისახება ეკრანზე რა საინტერესო ძალიან რთულია სიმართლე გითხრათ მე რაღაც სწავლის პროცესში ვარ ესე ვთქვათ არასოდეს ამაზე არ მიმუშავია მე და ეს ჩემთვისაც ერთგვარი ექსპერიმენტია თან უნდა გავითვალისწინო ხო ეს რომ იყოს კომფორტული არ შეიშალოს ხელი წვილს სეკვის დროს და ნუ ცოტა რთული ნამდვილად არის მაგრამ საინტერესოა მგონი ეს რთულეებიც სალამაზი პრინცესა ხო არა ის შავი დეტალი საკმარის ანტურში ცეკოთ ქვიქსტებს. ძალიან კარგი ცეკვა ესეთ. ხიარული. ხიარული ხო რა. დადებითი ენერგიები, პოზიტიური ენერგიები ცავს. კარგად განვითარდეს ბევრს ვარჯიშობს ძალიან. და საბოლოო ჯამში მე მგონი ცუდი არ უნდა იყოს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი გულშემატკივრობა. ამიტომ გვინდა ხოლმე დაიმოწოთ ჩვენთვის. ყავას 1:52 წელი და გვიმესიჯოთ ნომერზე 95 104